Au, gai, dai din acolo, dai din acolo, ce nu te-ai tot ce vezi, am un drum atlăgit, ora. Da-da, ama supune, Tricio! Ama supune, de ce? Salomit bebo. Hello, sastavi. Boga salomit, qualas bego brebo. Dromovida gautesto takhani. Gamrjuba, gamrjuba. Bichebtan ertad, ho, darvat bichebo. Davedit. Karoche, zmdebo. Rori, ara pirer da, mote sakha. A, ages, mo akhet kharis. Ай, ты тут всё на испанского дерьмо, да? Укупризбио. Сегинтелия чап. I made the top 3 just now. Awesome. Ва, ни хуя себе, раз дал сурау чеби, кай. Нет, эс су эс შეუძლია ცურვა, э. ყველა წყალში. Эс эс რა. Дал წყალში კი. Ау, мустис мокнева. А, гадао, без жари. Я магария, зва гадао. А, ну, ау. Ахсан. მოგლეთ ნდებო სანამ ყურებას გააგრძელებთ აუცილებლად დალაიქეთ ვიდეო გამოიწერეთ არხი ლავი ბიჭების ვისაც უნდა YouTube TikTok-ებს ჩავყრეთ აქტივებს და დაფოლო შეგიძლია გვალკერა ვინცა და რა ხდება ყველაფერი შავია ძმაო ჩემთანაც ყველა ფშო რა ვსიო ძმა აუ დაიწყო ამა კვინჯები თეთრია და აუ დესტატი გვიდა ხო ყურები შავია ама შეხები აი ყველა განახლებაზე ესეთი რაღაცები როგორ გაჭირდება ბიჭო დავარესტატო თუნდაც ხო არა არა უნდა დავარესტატო მაგრამ შაური შენ შაური მე შაური мамаშე ორ შაურად სულიყიდე ჩენ და мамаშე ახლოს აღარ მიკარები შურშურს ხარები ხა მალე შედი შეშო ბელკანუტო აუ რა ჯანდაბა ბიჭო სად ჯანდაბაში თუ ჩამოხვათ მე სადაცა ვარ იმენა იჩამ მოდივარ ბებერო მოდივარ ნოვერის ეს რა არის მაუსით რო უფრო საქეთი როდის მე ეგ ახლა ჰე რაღაცა ბოზობა დავიწვიე ბიჭო მაუსით რო უფრო ხა დაამატე ეს ნახე მაუსით როგორ უფრო ჩემი ხაი ხوار ხა ეს რა ბოზობა ძმა ეს რა მაგარი რაღაცა არის კაი აბა ნახავ მეც რომელი ა ქსელივით როა ბუშტებს რო ისვრის ეგ დაიწიე ხო წყალი ბიჭო რა დერწია ხო ვიცი მაი ძმა ჩემ სპოილერებს უყურე ხოლმე და გეცოდინებოდა ეგრე ძალიან არ გაუცდებოდი ოპ აი ეს რა ეს უნდა გავხსნა აუ აქე ხა ხალხი იქნება უჭოლეს და მიმარიჯგვინებენ ა გასოცხლება ყვითელი რატო ხარ მათიკო ყვითლად რატო გახგული იმიტომ რომ იმას გასოცხლება ორმაგი გასოცხლება კი ვენქსე ვარ და იმ სამაკია. ბიჭო, რა დაამატეს? იცი, იმაზე რო იყო ეს სათეკაო ქრენეიდე. ხო, ხო, ვიცი, ეგეც აუ, ძმა, შე ვაფშე არაფერი არ იცოდი ამ ერთზე. ეხა ნახე რა თესლებით დავიწრიო. გადი აქეთ. გადი იქით. გადი იქით. ვაი, მე არაფერი არ მოახდო. ა, ეგეც ჩემია, მე გავხსენი, ბრატ. გადი იქით. გადი იქით. რა ხარო, ვაკაცა ფერამო. აუ, ქსელი შენაიღე ბიჭო. აუ, ეს რა ბოზობებია, ძმა. ქსელი არ არის, ბებე, ეს არის ეს ნახე. მანახი აბა, არის მაგის გამოყენება, მანახი როგორ უნდა გასწავლო. მათხო რა ეს და მოკლებებენ. ვახშენ. უყურე. ხო გაუშვი. და მე უყურებებენ. ჰოპ. გადავალკე. მე უყურე. ჰოპ. ტესლა, მაგარი რაღაცა, მაგარი. What the fuck? მაგარი მეშია, ეს წავ სად უნდა ავიდე ამით? სად ავიდე პროსტა ამით? აი მაღლა ასასვლელთ არის იდეალური რაღაცა. პროსტა ოპა. და აბა აქედან აი ქამაქე, ვერავე ჩავს. უნდა გადატეროს კარგად რომ ძალა კონდეს რა. აი ძმაო. ვაი მე რა პოჩი დაბნევდა ე? ო. რა ხდება? თომას გაგდები. პოსეიდონი გააღვიძეს და და ესე ყოველას თამბლელდება ბიჭო? თუ ჩვენი არმა გააღვიძა. არა. მე არ გამიგვიძები აქ საერთოდ. გაქრა ივენტი. წყალში ნეტა ისე მაგრაც როს როგორც ისე? აბა ნახოთ. არა, აჩოლები ვარც როს. წამო რა კატერი და ივენტზე მივიდეთ ვალკერ. რა გინდა კატერი აგერა ივენტი. აგერა ივენტი აქიდან უნდა დავიდო. აა. წურვი ჩა. უნდა დაყვიტო ბებერ. მას რა? ნახოთ რა ძესკი, ახო არ ხათა 4 წლის წეში. აუ რა გაფრთხილდა ხوار. რა პუნქტი არ გვითავ ძმა. ჩემთან ცურვა არა, სტრაფი ცურვა. რანაირად ჩამოვიდა ხა. ვიხჩობი. ის არა, არა, სტრაფი არ გინდა მე. იქ რო ჩახვალ, მე უკვე ჰაერია.
როდის ჩავა ეს? აუ კატერით მოსულიყავი, რას გადმოხდი, რას დაგიჯერე ჩემო. Help. ოპა, ეგარი მივიღე წაფიცურვა. წავიდა. შეგენაც. მე მე რანაირად ის ბიჭო. სპადია. აუ ვიღჩობი ძმაო. ციცოცხლე მაკლდება, ე? წადი გასულა. დამატებს. კაი, მე შევედი ივენზე. დამელოდ ხმანდ რა. შემოვედი ივენზე. სადმე დასევდი მოდიო. სევდი ვარ. ხუთი კაცია ივენზე ჩემს გარდა. კატერი მოვიდა, შაკვატია. ჩამულენ კიდე. ერთი შაკვატია. შაკ კიდე ჩამულენ. აი ესე წყალში უნდა ჩანდეს ხალხი რომ მოცურავს ვინმე. შაკო, ჰაერი ნახტებია და ხაც წაში იყურე. წყალში შეგილი ეგრევე აქედან რომ ჩახსნა, წყალში უნდა ინახე ეგრევე შეგილი ჩახსნა. აქ ის არის, წამოგიღოთ. აი ვერ აი აგე ეს არის. I got supplies. მან ჩვენ შეგვიძლია თუ გაიტან რომ კარდები ავუწყდა. გაჩე. მათიკო რო გაцоცხდი ძმა სიცოცხლე არ დაგაკეთა რა პუჩიე. მაგლა ის მის ფეხის ხმავალ კი. აკაც. ჩუკი გავ. ერთი ნოკი. რომელი? ორი ნოკი. გაიბიჭე. Awesome. ბიჭო, მე მგონა მარცხენა დანოკი. მაგლდან ის ის. კარაბინი. საძის. კაი, არა უშავს. აუ, მე ძალიან მომწონს. ჩამოვიდა მგონიე. თქვენი არის, მე ძალიან მომწონს ეს ისეთი რა. ძალიან ძერს კი. რა არის? 90. ჩაკვა მას რაღაცა ბოტი აქვს, მოდი აცხარო. ეს და მე არ მიდა 90. რა, აბა. დასახები რაღაც. ყვითელი რაღაც. ყვითელი რაღაცაა. დასახები. დასახები. არის. რაღაცა ლურჯი წელი ფირფიტა არის ნა. არ ვიცი, დავამოყავით რა. მაშინ მე მაქ ეგასაღებ. ბიჭო, მე მაქ ეგასაღებ. კიდე ივენზე ბებერ. მე ტრანსპორტი მყავს, როდის გავა? ამას გავა. ჩემთან ბებერ ვალკე, ჩემთან. ამას გავა. ხედავ, ერთი წამი რა სიწყნერები და ფეხის ხმა ისმის ძალიან ცუდად. რა არიჩქარო, არიჩქარო. გასხება, გასხება, გაუშა ის. აჰ, ეს გასაცხლებები როარ და გააქრეს, კარგია. აი ესე. იღებ ამ გასაცხლებს. აბა, არ გააქრეს შაკო. რა პარაშუტი? აუ, ესენი, რა პარაშუტი არ მიწევთავს. გრაფიკი. მოდი აქ. აქ ჩემთან მოდი ერთი. აა, საფრენი დამიძო, ბიჭო. ერთი წუთი მე. შაკო, ჩემთან მოდი. თვალიერები ვერ შეძლებს ფიც. ეს რა არის? ა მიწაი დაასფალიერე. ასასვლელი. ბიჭო, გრაფიკებს ვერ მიწვირთავს კედლების, რა უბედურობა. წამო, წამო ისე. ვაი, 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 სადავედი, რა ვედი, მომიწყან გავიტრაკი. მეიდან დამი. ე, მოიცა ის ინგლევა და რა მე? ეგ ჩემი საფრენი არ წაიყვანო. არა, წამე. წამო, ვიღაცა ჩამოხტა. წავიდე. ბაში. აკა, ჩემთან ავიღაცა ბებე. ჩუ, ო რა ძირსკი ივენთია, ხალხი როგორც არის, რომ მოცურავს, ჩემი კაი. სუმაღლე როგორ ავიდე? სახურავებზე არიან. ეს რგვალი რაღაც შევიფეხები. პორტალი. მეორე პრინტიყო. ეს რა არის? აა, ტრანსპორტი. ეცადება. გამოს რა შემეძლია, ხედა? მომამდე დაწმოვთან. გამო რა გთხო? რა მარდანო? აუ. ო, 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 კაცო, შემძლებია. არ ჩავარდე. აუ, შაკო, გამოხედე, შენი მხრიდან გამოვიდა კაცი ბებე. მაღლაზიან ბებე. აგერაც. შენს მომას პიცოვარ მაღლაზიან ბებე. ერთი აი ქაზის. და რა უნდა გავაკეთო? საფრენს სასროლი აქვს ამიღებ. ვიც, ვიც, ვიც. მან მოდივარი. ანდარო. აუ, წყალი აი ვიცი. აკე ჩამოვიდა. აი. აი ცოტა. მიდი აქვე ჩავაცოთ ყველა სავაცოთ. მიდი. აუ, მეტი მაგლა. ამოგით ახლა, აბა. მოიხსნა ვინდოვებს. ამოთ მაგლა ბიჭო. ე. აი ცა. ხედავ? პინკი.
მე ფინიშებს იასმია. ფინიშავ შოპელს აღმა. სამ. და 4 ხიცი ამიყას რა. აკიდე. ახალი სნაიპერი ხო დამატებული როიცო. ვიცი ნახე. აუ ვიცი. ჩაკო ნახსან მოგავდე. ვიცი ვიცი ნახე. ჩუ ეს სამი. ეგრევე ნავს მილან სტრონი ძმაო ის ისეთი ბაგარი ფაიტია და ივენტია. თავი გვადი აბა ძიშველები იყო. ჩუბანო შე. აკეთ დაუნო კიდე ვიღაცა ბიჭო. ამო აკეთა. ამო. ჩაგვაკეთა რა მოდი ზახედი გავა. ეს წამ ეს წამ დანოკილი გამ მომეხია სადღაცას. ამო. კილი გნოკებს რამდენს ვაკეთებ და კილებს ვერ ვითვლი რა. მოიცა დანოკილი წყალში წავიდა და გაცურდა გაიპარა? ე. მე ნახსაზიო ჩაკო, იარაღი არ ამაქვს უბრალოდ თორე. აი ჩამეთვალა, ეხა ჩამეთვალა, კაია. მოიცა მოსა. ჩაკო გადავრობე. ე. აქ. აი, აბაი, მაგას მიმეპარები. აკენე, აკენე. დააჩიცე. აი, მეバター. Awesome. ვაკერ გადმოხედე, ვაკერ. ვიცი, ბებერ, ვერ ფაითები, ვერ მასკე. სადა ხრამდი ხა, საძი ხა გობასა. ბიჭო, რა პუნჩი არ გავწოთ? ხარა მაგარი. მე რა პუნჩი არ გავწოთ ხდი, ბრო. დაარეკალე. აუ, არები არა. ბიჭო, პირველად მოკვდი ძმაო და იმენა რეკალი არა მაგ ძმა, რა პუნტია? აუ, ძალიან დეს კივეთი აი. მაგალითად ეხა წინაი ვენც, ავი 10 თავის ჯობია, ბრა. ძეცია, ბრა. წინაი ვენც სახე ძალიან მაგარი ვენცია, ბრა, საღოლ რა. რა წინაი ვენც აღწერმოვა ამას. რა წინაი ვენც ჩააკუკეს, ჩააკუკეს. ამუანას გაურეს, ბრა, მთლიანად. შაკო ლუცი გვინდა. Thanks. ჩვენ გვინდა ლუცი ბოზიშვილი. აი ფუნა მივიდეთ, აი ეს ნიჟარები გაქვთ. მე ნიჟარას თან ვაჩა. მანქანა მოდი. მანქანა ნიჟარას თან მიდის, ვალკერ ნახე. ვაი მე ნიშნავთან რა ხარ? მოდი ცოტა დაგვეშვალოთ, რა ზამბური ხალხია. ზევიდან დავახავთე. დავაი, აუ. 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 აუ, შენს ქვიშაზე დავა. აუ, კიდე უზი და შენი დედა ცოტა გავა ძმა, აღარ მინდა, ბრატ, ამის დედა შევეც. თუ ერთი წამ დახმარება მინდა. აუ, აქ ხარ შენ. ბიჭებო, დამეხმარეთ რა ერთი. აღარ აუ. მეხარ მარ, მარა. აღარ. აქ რო გადმოვიბინო ჩახსნე ან? აუ, შენ. აუ გაი, რაიქნა? შენი დედა ჩაფეცი ამუბრომადლე ბიჭო რა. რა ეგან, შო? საღულ რა. აუ რავი ფაითებს ჩემ. ვაკერა მოგიკლე ეს, კაია. კიდე რა აბანაფ. დო აი დროს მო. ბიჭო ეს რაღაც აუ ის დავითრიე პოსეიდონის ხვალი ხო? აა მაგარი უკვე კაცმოს, კაცმოს. პოსეიდონის ხვალი მაქვს ბრატ, სამკაპი. ესენ შეიძლება დაგვაფრინდე. რავი ბრატ, ამათ გაგვაფრინდე. ხონა გოდიშვილი იყო და ვერ მოვიდნენ ჩვენამდე ძმაო და აუ იცი. შენთან ვიყავი ვალკე რო დაგვრიდეს ბრატ. კაი, წავედი. ერთი რა მაინტერესებს, ერთსაც სად არის? ოპა. მოიცეცუთი. ჰოპ. დადა! ამას უყურეთ, ბიჭო. ამას უყურეთ, შე. მაგან ბატალი, ბრა. უარ ხატაო, რაც ეს კია დედას მიწავა. ამას აღარ. ცუდა დარგავხდე, ბიჭო, ეს რა არის, რა? ის რა, სიგიჟია ძმაო. ჩვენ შემოხედე შაკო ჩვენ. მე შემოხედე. ეს კაცი გავტესტე უკვე. რა მაგარია, მოიცადო მე საბაკეკა. ეს ეს ბაკეკა. უბრალოდ მაღლა რო არფინდება ეგაა ცუდი. წავედი. ძალიან დესკი ივეთია ძმაო, ძალიან მოწონს. რავი, მე 10-დან 10 უწე რამივე, ხახნო მოკლედ.
როგორ მოგწოთ იმეთი 10 ბალიანი სისტემით, 10 ბალიანი სისტემით დაწერეთ 10-დან რამდენს დაუწერთ? მე 10-დან 10 წუწეთ მაგ. ვეც ეს შემიდან 10-დან 8. ოპა. აი. 10-დან 8 რატო 2 რამ დააკუპეთ? წინა ივენთი ახლოს წინა ივენთი ახლოს აკუპეთ ხალშადი მაგ. ჩაკო ხალშადიო მაგ. აა იცინება, იცინება. 8 რამ დააკრო შაკო და საფრენი ძალიან დაბლა და ფრინავს. ხო, ნუ იდეაში საფრენი მაგიცისა. ის რა არის მარცხნივ, ბიჭო? აი ეს რა, სამო რა ეგუნახოთ რა არის, გეხოწები, წამოდი, დგაეშვით მაგ ხალხს რა. თახი ესეც იქნება. ვაი. დაგვიშვის. აი მოდი მაგაში. შაკო დაბლა კაც, შაკო შენ დაბლა კაც. აუ, დაიაცა. სად? ორი ტიპი. აი, ეს სოლე, გუშტი ეს სოლე. აკრა. ეგ გუშტი რა მუღამი აქვს თუ არაფერს არ უშვება ძმობას გაგა. აი, რა მუღამი აქვს მაგ გუშტ თუ არაფერს. რაღაც რაღა. ჰა? რაღაც აუ რა უაზროდ მოგდი ბიჭო, ვანკე შენი ბრალია რა. შენი ბრალი რა. ჩაკო ისაა. იმი ბრალია. მავისი ბრალია რა, ბუშტი ესო რა უხნა მაგ ბუშტ, მარა ფილა რა, რა სისულელია. 10-დან 9-ზე ჩამოვიდა მოკლედ შეფასება ამივე. აი ბუშტი თუ არაფერს არ იცი რა ჩემს. ტრამპაც უმბათ უნდა, მეთქი რამეს უზავს. აი შეაწევს რაღაცა. სამაფს რომ ორ შეიძლება შეიძლება შეძლოს და ერთად. სამო გავრაშოთ ამის მა. სამაფს შეიძლება ერთად დაუწერო? აუ მოსაგები იყო ეს ხელი როგორ ვერ გამომკვირდი კარი. განუბება მოკლეს მეც ბიცაო, ძალიან უბები არის ამ და. აი იმენა უბები არის. დეიტი ჩამაწოტა. ხელს დამატებ. ოპა, რა გიჟ, ოპა, ამას. სამფაფის კამ. ყველა ფერი რა? აბა შენობაში გადაულის მიდიძმობას გასცხალ ჩაგი და სამი წამი. აუ, ამას ეხედე, რა გიჟ, ოპა, ბიჭო. ზადესკია, ბრატ. იმენა ზადესკობა. აბა შეცულე. ოპა. ეს სამკაპი რო გიჭე, სამკაპი მოიქნია, აბა. სამკაპი მოიქნია, აბა. როგორ ნამოიქნია? ხალში იმაშები, მანდა რა. ის ჩარტი რა, ის ჩარტი რა. იმით გადაუარე, იქით გადა, იმით გადაუარე რა ქვია, სამკაპის ისა. ბაროტა, დავახარ. კარგი იყო სამო. ვიქტორ. არ გაასული და უცე. ხალში ერთი კაცია ბიჭო, მე აქამდე აი ეს არ შემიძლია აქამდე ხარ დაურაშავდი. ეგე შემოვიდა. აი დაგერა სამაზა რაინუ ბეჩეძმობას ბიჭო, გაგერა შეტო არ განაშეტო. გადაო. მოკლედ მეღო ეს იყო და ეს რაც გამოვიდა, ეს გამოვიდა, ვერ მოვიდეთ, მაგრამ ჩელენჯი ხო არისო რომ აუცილებლად უნდა მოგვიგო. ასე თუ ისე გავტესტეთ ივენთი, კიდევ ერთხელ აღნიშნავ მე ამ ივენთს დაუწერ 10-დან 9-ს, 10 აღარ. და თქვენს დაწერეთ თქვენი აზრი კომენტარში. 10-დან 8 არის, 10-დან 8 არის ჩემი, 10-დან 8. ძნდებო, ეს იყო და ეს. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ. გვექნება კოდური სიტყვა, მათთვის ის ბოლომდე უყურა ვიდეოს, კოდური სიტყვა იქნება პოსეიდონი. ჩვენ კი რა გადაგვჩედია, დიდი სიყვარული და ბადილები ვსდობთ, დაგემშვიდობთ მომავალ ვიდეოებზე. სას, დავი. აბა ჰეთ.